წარმომადგენლით გამარჯვებათნო აკაკი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის ჩვენ უკვე მოვისმინეთ ნაციონალური მოძრაობის მოსაზრება იმასთან დაკავშირებით რომ ამ სატელეფონო ჩანაწერმა დაგიდასტურათ მოსაზრება მიხელ სააკაშვილის მიმართ პოლიტიკურ დევნასთან დაკავშირებით კიდევ რა გამოიკვეთა თქვენთვის ამ საუბრიდან გამომდინარე რა კიღა ეს მიგაჩნიათ ავთენტურად და რა კიღა ეჭვი არ გეპარებათ რომ ეს საუბარი ნამდვილია მოგესალმებით კალაბოტონინო, მივასალმებით თქვენს მაყურებელს. პირველ რიგში მინდა ერთი მთავარი დაკვირვება გავაკეთო, მათ შორის ბოლო ორი დღის განმავლობაში ოპოზიციის წარმომადგენლებთან, ქართული ოსნების წარმომადგენლების განცხადებებში და ყველა ძალიან კარგად ხედავს, რომ ეს ადამიანები ლაპარაკობენ როგორც რობოტები, კონკრეტული დაწერილი message book-ებით, რომელიც ასეთ ცუსიდან იგზავნება და ეს ისტორია ჩვენ გვახსოვს. ერთი და იგივე სიტყვები, ერთი და იგივე ფრაზები და პირველ რიგში ეს ადასტურებს აი ეს ერთი და იგივე პოზიცია ადასტურებს იმას, რომ ეს ჩანაწერი არის მართალი და ეს პოზიცია აქვს სწორედ ხელისუფლებას. რაც შეეხება ავთენტურობას, დიახ, ჩვენ ეჭვი არ გვეპარება ამ ჩანაწერის ავთენტურობაში გამომდინარე ბევრი ფაქტორიდან, მათ შორის იმ ფაქტორიდან გამომდინარე, რომ ის გარემოებები, რომელზეც საუბრობს მინისტრი ვითომ ავაკობთან საუბარში, მათ შორის ბათუმში ყოფნა, მათ შორის ორი ვიზიტის მინისტრი, სხვა ქვეყნის მინისტრი ადასტურებს ამ ჩანაწერის ნამდვილობას და ის განწყობა, რომელიც მთელი ამ პერიოდის განმავლობაში ჩანს, ხო? და ჩვენ ამაში დარწმუნებულებთ, მაგრამ ამავე დროს მოუწოდებთ ხელისუფლებას, რომ გამოიკვლიონ, ჩაატარონ გამოძიება, გააგზავნონ ეს საუბარი საერთაშორისო ავტორიტეტულ ექსპერტულ ორგანიზაციაში და გავიგოთ მართლაც, რა ხდება, როგორ ხდება და რა არის ამ ჩანაწერის ირგვლი. იმიტომ რომ ჩვენ თვეების წინ გვახსოვს ისტორიული 2016 წლის საპარლამენტო არჩევნები და გვახსოვს, როგორ ქვეყნდებოდა რუსულ საიტებზე მართლაც რომ დამონტაჟებული ერთი შეხედვითაც რომ ჩანდა დამონტაჟებული ჩანაწერები ოპოზიციის წარმომადგენლების და ამ ჩანაწერებზე რომლის წყაროც გაუგებარი იყო ამ ჩანაწერებზე ფიქსირად იწყებოდა გამოძიება სუსში და გახსოვს თქვენ დაკითხვების წყება რომელიც წარდებოდა თვეების განმავლობაში და მაშინ რატომღაც ქართული ოცნების წარმომადგენლები ამ ჩანაწერებს სერიოზულად უყურებდნენ დღეს ეს ასაცილოდ არ ყოფილით ხო მაგრამ იმ ფონზე როდესაც ავტორები ამ ჩანაწერებს დავასრულებ აი ორი წამი მითუმეტეს ავტორები ამ ჩანაწერის ღებრიშვილის ჩანაწერის ღია არის მათ საჯაროდ განაცხადდა რომ ყველა დოკუმენტი გააჩნიათ ყველა ასე თქო დამადასტურებელი საბუთი გააჩნიათ იმისა რომ ეს ჩანაწერი არის ავთენტური იმ შემთხვევაში როცა ნაციონალ ოპოზიციას ეხებოდა მაშინ ბუნებრივია ეს ხო გაუგებარი უნდოვნე და გაურკვეველ ვითარებაში ხდებოდა გამოქვეყნება დღეს თვითონ ავტორი იძახის რომ მან გააკეთა ეს მან ჩაწერა და აქვს ყველანაირი ასე თქო საშუალება იმისა რომ ნებისმიერ მხარეს დაუდასტუროს ამ ჩანაწერის ავთენტურობა აი თქვენ ახლა ორმაგ სტანდარტზე საუბრობთ რაც თქვენი მით ხელისუფლებამ გამოიჩინა ვთქვა ამ სატელეფონო საუბრებთან მიდგომის პროცესში. სწორედ იგივე კითხვა მაქვს თქვენთან, თუკი თქვენთვის თქვენს მიმართ ვთქვა იარაღად ქცეული კონკრეტული სატელეფონო ჩანაწერების არ ჯეროდათ, ამბობდით რომ ეს იყო დამონტაჟებული სულ მცირე ან უარეს შემთხვევაში არარსებული ჩანაწერები, ამ შემთხვევაში რა გაძლევთ იმის საფუძველს, რომ ასეთ მტკიცებით ფორმაში ვთქვა, რომ ეს საუბარიც არის ავთენტური გამოძიების დაწყებამდე ან მითუმეტეს მის დასრულებამდე? კი, მე გავიმეორე, პირველ რიგში კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ის გარემოებები, რომელიც იყო საუბარი ამ კომუნიკაციაში, სადაც ღებრიშვილი საუბრობს ორ მინისტრზე, სტუმარ მინისტრზე, ბათუმზე და ასე შემდეგ და ეს გარემოებები ემთხვევა, მაგრამ მიუხედავად ამისა, თქვენ გახსოვთ ჩვენი გუშინდელი განცხადება ამ საუბრის გამოქვეყნების შემდეგ. ჩვენ მოვითხოვეთ შინაგან საქმეთა სამინისტროდან, რომ მოხდეს ამ ჩანაწერის ავთენტურობის გამოკვლევა. და პასუხი რა მივიღეთ? პასუხი მივიღეთ სრული უარყოფა, სრული იგნორირება, ერთი და იგივე ტერმინოლოგია და ერთი და იგივე რიტორიკა, ერთი და იგივე სიტყვების გამოყენება. აი, რომელი მოხდათ ყურში განსაკუთრებით მეორედ ამბობთ, უკვე ერთი და იგივე რიტორიკას როდესაც ამბობთ თქვენ, რას გამოკვეთდით? დიახ, მაგალითად არასერიოზულია. მაგალითად არასერიოზულია, იუმორისტული შინაგან საქმეთა სამინისტრომ უკვე გააკეთა განცხადება. ანუ პოლიტიკური ფიგურები, მთავარი პოლიტიკური ფიგურები ქვეყანაში, მათ შორის ვიცე-სპიკერი, მათ შორის ერთ-ერთი კომიტეტის თავმჯდომარე, ფრაქციის თავმჯდომარე გადამისამართებას აკეთებენ შინაგან საქმეთა სამინისტროზე. თავისი პოზიცია არ გააჩნიათ, უბრალოდ თავისი პოზიციის გამოცხადების უფლება არ გააჩნიათ. და ეს გვახსოვს ეს ისტორია, როდესაც ხდება იმეილებით დაგზავნა message box-ების და ამ ასე ვთქვათ იმეილ ლიშტში არის სუსი, რომელიც აკონტროლებს ამ message-ებს. მთავარი რაც არის, რატომ ნია ჩვენ რომ ეს არის ნამდვილი. ეს განწყობა უკვე დიდი ხანია შეინიშნება. ის რომ მიხელ სააკაშვილზე არის პოლიტიკური დევნა, ეს ცხადი არის, ხო? ჩვენ საქმეებში ვნახეთ, რომ მიხელ სააკაშვილს ბრალიანი წარდგენილი იმისათვის, რომ გვირგვინები იყო, ასე თქვათ, ნაყიდი ვასლავ ჰაველის და ლეხკაჩინსკის
Սակաչինսկաս վերասույի, չէ եմ նախետ ծակմեպիր, ուտեսաց ձհան, իսետ խարջեպսի արի, Միխել Սակաշվելի, բրավդեպուլ, ռոմել ինձ տղեսաց սախենցիպը ուսապտխությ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  Հատ գրբրիշուլի ամազը ձալենք արգացավորուս, իմի տոմրում ամաս մոգոյպա ձալիան ակտի ուրի, սախալխով խարդաճերա, իմի տոմրում ամ խելիսուլի ամ առապերի տխույնիս գարդա մոգսախլեովաս առապերի անախատ, Հելի շեուշալոն նեբիսմի էրի գզիտ իս չայարտոս պոլիտկուր ակտեղովայի սակարտոլոշի։ Ամաս մերի մոգվա սահարչանուկ ոտեկշի սուրիլ է բեպիտա ասեշենուկ դա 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 ասեշ
აიძულოთ პოლიტიკური ზეწოლა მოახდინოთ ხელისუფლებას საიმისოთ, რომ სულ მცირე ექსპერტიზა ჩატარდეს, შესაბამისად გამოძიება დაიწყოს ამ თემაზე. Ბუნებრივია, ჩვენ მიმართოთ ყველა აქტივობას, პოლიტიკურ და სამოქალაქო აქტივობას იმისათვის, რომ ხელისუფლებამ ჩაატაროს ექსპერტიზა და თუ არ ჩაატარებს, ჩვენ გვაქვს ამის უფლება, რომ ბუნებრივია, ჩვენ მიმართოთ შესაბამის საერთაშორისო კიდევ ერთხელ უნდა ხას უსავ ავტორიტეტულ საექსპერტო ბიუროს, რომელიც შეისწავლის ამ ხმას. გამოდის, რომ თქვენ აპირებთ ექსპერტიზის ჩატარებას ინდივიდუალურად, ქვეყნის შიგნით თუ ქვეყნის გარეთ. დიახ, ჩვენ ველოდებით, ჩვენ რამოდენიმე დღე ველოდებით, რას მოიმოქმედებს ხელისუფლება და პირველი რა არის მნიშვნელოვანი, ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ფაქტორი. ამ საუბარში ლაპარაკია დანაშაულზე. ანუ აქ ჩანს ამ საუბრით, საუბარია იმ დანაშაულზე, რომ თითქოს საქართველოს ხელისუფლების, მინისტრის განცხადებით, საქართველოს ხელისუფლება ახორციელებს უკანონო თვალთვალს სხვა პარტნიორი მეგობარი სახელმწიფოს ტერიტორიაზე და უთვალთვალებს არა მარტო პრეზიდენტს სააკაშვილს, არამედ იმ სახელმწიფოს პარლამენტის წევრებს. ეს არის უმძიმესი დანაშაული. მინიმუმ ამისთვის უნდა დაწყებულიყო გამოძიება, რომ დადგენილიყო ეს საუბარი არის ავთენტური თუ არ არის ავთენტური. და პირდაპირ მყისიერი უარი ამ თემაზე კონკრეტულად ნიშნავს იმას და ადასტურებს კიდევ ერთხელ იმას, რომ ყველამ ძალიან კარგად ის ხელისუფლებაში, რომ ეს საუბარი შედგა. მით უმრავ გადარეკვის ფაქტი თქვენ მოისმინეთ ალბათ ეს ჩანაწერი, ხედავთ, რომ პირველ რიგში ის ადამიანი ურეკავს ვითომ ავაკოვი და ელაპარაკება ბღაბრიშვილს და ცოტა ხანში ბღაბრიშვილი გადარეკვას ახორციელებს, ანუ გაარკვია იქ ვითარება ხელისუფლებაში და აზუსტებს დაზუსტებული ინფორმაცია მიეწოდა იალოკოს. რაც ხდება ხოლმე ამ ხელისუფლებაში, ადამიანები, მათ შორის შინაგან საქმეთა მინისტრი დამოუკიდებლად ვერ იღებს გადაწყვეტილებას. ეს ხო ახალი არ არის, ეს ხო ყველამ იცის, რომ ამ ქვეყანაში გაწყვეტილება მიიღება ერთი ადამიანის მიერ და ბუნებრივია მინისტრი პასუხს ვერ გასცემდა, ხო? მეორე ის, რომ მინისტრი საუბრობს ისეთ დეტალებზე, რომელიც სხვა სახელმწიფოს, ასე ვთქვათ, მაღალ თანამდებობის პირმა შეიძლება არ უნდა იცოდეს, საუბრობს გარკვეულწილად დაკნინებული საუბრება სხვა სახელმწიფოს კოლეგას, ხო? თვითონ და აბუჩად იგდებს და საკუთარი ქვეყნის მესამე პრეზიდენტს სხვა ქვეყნის შინაგან საქმეთა მინისტრზე საუბარში. ეს არის უპატივცემულობა არა მარტო პრეზიდენტის მიმართ, როგორც ინსტიტუტის მიმართ, არამედ ეს არის უპატივცემულობა საკუთარი სახელმწიფოს და საკუთარი მოქალაქეების მიმართ. შენ როდესაც აბუჩას იგებს შენი ქვეყნის მოქალაქეების მიერ არჩეულ პრეზიდენტს, შეიძლება მოგწოდეს ან არ მოგწოდეს ის პრეზიდენტი, მაგრამ როდესაც აბუჩად იგდებ მას მესამე სახელმწიფოს, მეორე სახელმწიფოს კოლეგასთან საუბარში, ეს არის პირველ რიგში პირველ ჟამ ხელისუფლების ყველაზე გამცირებელი ნიშანთვისებაა. ბატონო აგაგი, მაინტერესებს ვიკითხო რა გიღა ხართ ეთერში, ჩვენ ხედავთ მიხელ სააკაშვილის გადაადგილების ამ პროცესს ევროპის სხვადასხვა ქვეყანაში, ერთად აღმოსავლეთ ევროპის და ბალტიის ქვეყნებში იყო ბოლო პერიოდში ეს ვიზიტები. მაინტერესებს რა გეგმით არის ის იმ პირობებში, როდესაც მას არ აქვს პასპორტი, ან რა საბუთებით გადაადგილდება ის, თუ გაქვთ თქვენ ამის შესახებ ინფორმაცია.
მეგონი თქვენ ძალიან კარგად ხედავთ მის გეგმის გესდა იცით ინფორმაცია საჯარო არის ყველასათვის რომელთა საქართველოსში ასევე ევროპაში ასევე უკრაინაში რა გეგმები აქვს მას ამაზე ის ყოველდღურად საუბრობს მათ შორის საკუთარ Facebook გვერდით ფაქტი ის რომ მას თავისუფლად შეუძლია გადაადგილოს ევროპის სახელმწიფოებში ევროკავშირის სახელმწიფოებში კიდევ ერთხელ ადასტურებს რომ არავის მსოფლიოში არ ჯერა ქართული ოცნების ან უკრაინული ხელისუფლების ასე თქვა იმბრალდებებისა რომელიც წაყენებულია მიხეილ სააკაშვილის მიმართ და არა მარტო ევროპულ სახელმწიფოებში ის იმყოფებოდა შეერთებულ შტატებში და იქიდან გადმოვიდა ევროპაში ანუ ცხადია ის რომ მას აქვს თავისუფალი მიმოსვლის უფლება ყველგან გარდა საქართველოსში და უკრაინაში და ეს ძალიან ცუდია როცა დემოკრატიულ სახელმწიფოებში გამართებულ სახელმწიფოებში შენ აღიარებული ხარ ლიდერა და შენივე სახელმწიფოს ეს პირველ რიგში ხელისუფლების სირცხვილია როდესაც ის დარჩა ბარიკადების მეორე მხარეს როდესაც მთელი გამართებული სამყარო არის მიხეილ სააკაშვილის და მისი პოლიტიკის და მისი ხედვების მხარდაჭერა და არავინ არ ამბობს სოფლიოში რომ ის არის ასე ვთქვათ კრიმინალი პირიქით ყველა ადასტურებს იმას რომ ის არის პოლიტიკური დევნილი და იმის ფაქტი რომ მას თავისუფლად შეუძლია გადაადგილება ამის დასტურია და ბოლო კითხვა მექნება ასეთი საქართველოს პრეზიდენტმა გიორგი მარგველაშვილმა ამ კითხვაზე პასუხისას არის თუ არა მზად მიანიჭოს საქართველოს ყოფილ პრეზიდენტს მოქალაქეობა უპასუხა რომ ამაზე მომართვა ჯერ არ ყოფილა და მისი გადაწყვეტილება მომართვის არსებობის შემთხვევაში გახდება ცნობილი მაინტერესებს ასეთი მომართვა იქნება თუ არა პეპეროში მინდა გითხრათ რომ მარგველაშვილმა თავის დროზე ითამაშა ქართული ოცნების თამაში რომ შეთანხმებულად იმოქმედეს როდესაც მიხეილ სააკაშვილის შეუწყვიტეს მოქალაქეობა მას ამის ვალდებულება არ ქონდა იმ პერიოდში და ჩვენ გვახსოვს თუნდაც ივანიშვილთან მიმართებაში ისე ორმაგი და ესეთი შერჩევითი ასე თქო მიდგომების მაგალითი როდესაც ივანიშვილს დღესაც გაუკვეველია რა მოქალაქეობა აქვს და რომელი ქვეყნის მოქალაქეობა აქვს აქ თუ არა საფრანგეთის მოქალაქეობა და მას ის თავისუფლად თარგებულ საქართველოს მოქალაქეობა ანუ მას როდესაც შეწყდა მიხეილ სააკაშვილის მოქმედება ეს დარღვევით და ეს იყო პოლიტიკური ნაბიჯი ასევე მარგველაშვილის ხდა რომელიც მაშინ ითამაშა ასე თქვა ქართული ოცნების პოლიტიკის თამაში და დღეს ხედავთ შედეგს როდესაც ქართული ოცნება თავისი ფართომასშტაბიანი შეტევა მარგველაშვილზე ამ ხელისუფლებამ და პირველ რიგში მარგველაშვილმა თუ მას ეყოფა ამის ვაჟკაცობა უნდა აღუდგინოს მიხეილ სააკაშვილის მოქალაქეობა თუმცა რამდენად მისცემენ ამის უფლებას ქართული ოცნების წარმომადგენლები არავარ დარწმუნებული თუმცა რაც შეეხება მომართვას აპირებს მიხეილ სააკაშვილი მიმართოს საქართველოს მოქმედ პრეზიდენტს ამ პროცედურასთან დაკავშირებით კიდევ ერთხელ ვიმეორებ თუმცა ეს ფორმალური ნაწილია მაგრამ საჭირო ნაწილია აპირებს რომ იქნება თუ არა ამ თხოვნის საფუძველი კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ეს არის ფორმალური საკითხი, მომიზეზება, იმიტომ რომ მას არ უნდა შეეწყვიტა მოქალაქეობა და სხვათა შორის დაადასტურა კიდეც ხებრიშვილის საუბარში, რომელზე იყო საუბარი, რომ მას შეუწყვიტეს მოქალაქეობა, ანუ როგორც ჩანს, ასე თქო, ბიზნესმენს ან მოილაპარაკეს მარგველაშვილთან და არც მომავალში აპირებენ მოქალაქეობის აღდგენას, მაგრამ მე მინდა ყველა დავარწმუნო და პირველ რიგში ეს ხელისუფლება და მათ შორის პრეზიდენტი მარგველაშვილი, რომ ქართული ხალხი საქართველოს მოქალაქე ქართული ხალხი საქართველოს მოსახლეობა აღდგენს მიხეილ სააკაშვილის მოქალაქეობას, იმიტომ რომ მას ბევრი რამე გაუკეთებია ქვეყნისათვის, გადამწყვეტი რამე გაუკეთებია ამ ქვეყნისათვის, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ქვეყანა ჩამოაყალიბა სახელმწიფოდ, რომელიც სამაგალითო გახდა ყველასათვის და სხვათა შორის ის, რომ ევროპაში ის მიღებული ადამიანია, ამის ნიშანია და ვერავინ ვერ დაუშვის ეს ადამიანს ჩაერთოს. იცით აი ამ კითხვას ვსვავ მხოლოდ იმიტომ, რომ მაინტერესებს თვითონ ნაციონალური მოძრაობის და მიხეილ სააკაშვილის პოზიციაც, ბოლოს და ბოლოს მას უნდა საქართველოს მოქალაქეობა თუ უნდა უკრაინის მოქალაქეობა, ის საით არის მისი ვექტორი მიმართული, რა არის მისთვის პრიორიტეტი? ამიტომ კითხულობ, თხოვს თუ არა ის საქართველოს პრეზიდენტს მოქალაქეობის აღდგენას, ასეც ექნება თუ არა ადგილი? მე კიდე ერთხელ ვიმეორებ. კიდე ერთხელ ვიმეორებ, ალბათ თქვენ მოსმენილი გაქვთ დეტალებში მიხეილ სააკაშვილის განცხადება და არა მარტო თქვენ, საქართველოს მოსახლეობა და ძალიან ცხადია რა არის მიხეილ სააკაშვილის პოზიცია. საქართველოს არის მისი სამშობლო და ძალიან მნიშვნელოვანი ასევე უკრაინაშიც მისი საქმიანობა, იმიტომ რომ ეს არის ერთიანი ჯაჭვი, რომელიც გულისხმობს ამ რეგიონში დემოკრატიის თავისუფლების განვითარებას და პირველ რიგში რუსული აგრესიის შეჩერებას და ამ რეგიონის განთავისუფლებას კორუფციისაგან. ეს საქართველოსში მან მოახერხა, თუმცა სამწუხაროდ 2012 წელს ეს ვითარება შეიცვალა და გაუარესება გვაქვს. ეხლა ამ ეტაპზე მისი ერთ-ერთი ორიენტირი არის უკრაინაზეც, მაგრამ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, მის განცხადებებში, მის პოზიციაში, მის კომენტარებში და ინტერვიუში ძალიან კარგად ჩანს, რომ საქართველოს მოქალაქეობა არის მაისთვის მნიშვნელოვანი და ამ ხელისუფლებას მოუწევს ამ მოქალაქეობის აღდგენა. ეს არის ფორმალური მიზეზით მას შეუწყდა მოქალაქეობა და მისი მოქალაქეობის აღდგენა მოხდება აი ზუსტად საქართველოს მოქალაქეების აქტიური მოქმედებებით. იმიტომ რომ არავის არ ჯერა დღეს, რომ ან მარგველაშვილი, ან ქართული ოცნება
სამართლებრივად მოხდეს სამი საათი. კარგით, მოკლედ მე როგორც ხვდები, ასეთი თხოვნით საქართველოს პრეზიდენტის მიმართ რაიმე ტიპის განცხადების მიმართვის გაკეთება არ იგეგმება ამ ეტაპისთვის. ეს არის პასუხი, ხო? Კიდე ერთხელ ვიმეორებ, ამას უბრალოდ აზრი არ აქვს. ეხ არის პოლიტიკური აქტივობები, რომელიც გამოიწვევს იმას, რომ მათ მოუწოდეს იძულებული იქნებიან, რომ აღადგენ მოქალაქეებს. რას ვამბობ? უკანონოდ ჩამორთვეული მოქალაქეობა უნდა აღდგეს ისევ და ისევ პრეზიდენტის მხრიდან და მას არავითარი მომართვა არ ჭირდება. ეს არის ძალიან ცალსახ. აგაკი მინაშვილი ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენელი იყო ჩვენთან ხაზზე. ჩვენ საუბრობდით ძირითადად იმ სატელეფონო ჩანაწერზე, რომელიც უკრაინულმა საიტმა გამოაქვეყნა და რომელშიც თითქოს და ამ საიტის და სატელეფონო ჩანაწერის ჩამ